ბავშვი ეკრანთან. ზომიერება, კონტენტის სწორი შერჩევა და ფიზიკური პრობლემების თავიდან არიდება გადამეტებული ინტერნეტ მოხმარებისგან. ფსიქოლოგი ფსიქოთერაპევტი ნინო ახალაია მნიშვნელოვანი რჩევებით ქალების ნარატივში ერთიანდება. ბავშვთან ურთიერთობა და გასათვალისწინებელი დეტალები მნიშვნელოვან საკითხზე პროფესიონალთან ერთად საუბრობს ნარატივით ცხადია ფსიქოლოგი ფსიქოთერაპევტი ნინო ახალაია გადაცემაში ერთიანდება. უღრმესი მადლობა ნინო პირველ რიგში მობრძანებისთვის, გადაცემაში გაერთიანებისთვის. ძალიან მახარებს, რომ ამიერიდან ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი. შეგვიძლია დავაგემოვნოთ კოკა-კოლა წყავის სინთეზთან ერთად, იმიტომ რომ ბევრი გვაქვს სასაუბრო და აუცილებლად მოგვიწევს შიგადაშიგ. ერთ-ერთი ამონარიდი უნდა ამოვიღო პირველ რიგში ნინო. Ну гихарят, როდესაც 3 წლის ბავშვი უცხო ენაზე საუბრობს. ძალიან საინტერესო ამონარიდი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი ამაყობს იმით, რომ პატარა ასაკში ბავშვი უკვე იწყებს სხვადასხვა ენაზე საუბარს და რაღაცა სხვადასხვა ესეთი რთული გატაცებები უკვე აქვს გამოცდილებაში, კარგ გამოცდილებაში. რას გულისხმობს სწორედ ეს მინიშნება თქვენგან? ეს გულისხმობს იმას, რომ ბავშვი დიდ დროს ატარებს გაჯეტებთან და ძალიან დიდ დროს ატარებს უცხო ენოვან ან იმენოვან, რომელიც კარგად შეისწავლა იმ ვიდეოების ყურებაში და ეს აღემატება რეალურ ცხოვრებაში ურთიერთობების ხარისხს. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ბავშვთა ადრეული განვითარების პრობლემები, როდესაც იქნება სპეციალისტისთვის, ეს ერთ-ერთი დიაგნოსტიკური კრიტერიუმია, როდესაც მშობელი თითქოს სხვა პრობლემით მოდის და არა პრობლემით და საუბრის ეში აღმოჩნდება, რომ მისი შვილი ძალიან ჭკვიანია, იმდენად ჭკვიან, რომ ასეთ ადრეულ ასაკში ოჯახში, როდესაც უცხო ენაზე არავინ არ საუბრობს, ის გამართულად საუბრობს. ეს ის სიხარულია, რომელსაც მალე უნეიტრალებს სპეციალისტი და პირიქითაც მკაცრი რეკომენდაციები ახლავს თან, იმიტომ რომ მეტყველების პრობლემები მშობლიურ ენაზე იქმნება და არა მხოლოდ მეტყველების პრობლემები იქნება, არამედ ურთიერთობის პრობლემებიც იქნება, იმიტომ რომ ონლაინში ყოფნა ნიშნავს პასიურ დამკვირვებლად ყოფნას. That's რა თქმა უნდა განვითარებას არ აძლევს მოზარდს, ბავშვს, ნებისმიერი ასაკის ადამიანს და თუ კი რამე განვითარდა ამ წუთამდე, იმასაც კი ამხროჭებს. საინტერესო, თუ ონლაინ არ იღებს ამ განათლებას და უცხო ენას მაგალითად სწავლობს წიგნებიდან. არ ჩვენ ახლა თუ კი საუბრობთ ადრეული ასაკის ბავშვზე, მაშინ სხვა სურათი გვაქვს. ხო, მაშინ წიგნებიდან სწავლა მშობლის დახმარებით ხდება და მშობელთან ურთიერთობის პროცესში მაშინ რა პრობლემაა? თუ კი რაიმე სწავლა განსაკუთრებით ადრეულ ასაკში ხდება ურთიერთობის პროცესში, ხელშესახები, იმასაც კინესტეტიკურად ეხება და კინეტიკურად ეხება შესახები რაც არის, ხო? ასეთ შემთხვევაში ეს არამხოლოდ ერთი რომელიმე ფუნქცია ვითარდება, არამედ მთლიანი ფუნქცია ვითარდება ორგანიზმის, თუნდაც თითების, ესე ვთქვათ, სტიმულაციით, რომელიც თავისუფლ მეტყველების ცენტრთან არის კავშირში და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებია, რომელიც უნდა გაითვალისწინოს ყველა მშობელმა და ზრდასრულმა ადამიანებმაც უნდა გავითვალისწინოს. ალტერნატივა არ აქვს განსაკუთრებით ადრეულ ასაკში ბავშვთან თამაშს და თამაშით სწავლას. არ აქვს ალტერნატივა და მიუხედავად იმისა, რომ მშობლები თავს იმშვიდებენ, რომ მათი შვილი აგრესიულ თამაშებს არ თამაშობს, არამედ უყურებს რაღაცა მხიარულ თამაშებს, რომლებსაც ხვები თამაშობენ და მათი შვილი მე აკვირდება. თუ ამ ყველაფრის მე დიდი დოზით გადათამაშება არ მოხდება რეალურ ცხოვრებაში, ის არის მხოლოდ აღმქმელი, პასიური დამკვირვებელი და პირიქით მისი სოციალური ურთიერთობები და ის რაც ჩვენში დევს. ჩვენ სოციალური არსებები ვართ, აი ზუსტად ეს მუხრუჭდება იმდენად, რომ შემდგომ უკვე ეს კომფორტის ზონა იქნება, კომფორტის ზონიდან გამოსვლა არც იმდენად კარგია, შიშები და შფოთვებია სახლის იქით, გაჯეტის იქით და ასე შემდეგ და მაშინ როდესაც გარდაუვლად ადამიანი აღმოჩნდება თავის ნებისმიერ ასაკში, რომელსაც მიჯაჭვულობა აქვს გაჯეტებთან, ეს რა სივრცეც არ უნდა იყოს სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში, მაშინ ფოთვა ეწევა. ძალიან საინტერესოა ამ დროს 21 საუკუნეში როგორ უნდა დავიცვათ ზღვარი, იმიტომ რომ ბავშვს მოვარიდოთ ინტერნეტი და ყველანაირი გაჯეტი. ან ჩვენ მოვერიდოთ ინტერნეტს, არ გამოდის. არ გამოდის. ამ ყოფით ცხოვრებაში ეს არის აუცილებელი მიმართულება, რომელიც უნდა ავითვისოთ სასარგებლოდ. როგორ უნდა დავიცვათ ზღვარი, ჯერ ბავშვის შემთხვევაში განვიხილოთ. პირველი იქიდან დავიწყებ, რომ თვითონ მოზრდილმა უნდა დაიცვა ზღვარი. რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვის მხედველობის არეში მობილური რომ ხელის გაგძელებათ არის ხანდა. რა კარგად თქვით ნინო. ყველა შემთხვევაში ანუ თავისუფლად უნდა ხედავდეს ბავშვი მოზრდილს იმ თავისუფლებაში, რომელშიც სხვა რამეებით არის დაკავებული, ვიდრე ონლაინ საქმეებით არის დაკავებული. ხო, ეს არის პირველი მაგალითი, რასაც სიტყვის თქმაც კი არ სჭირდება, იმიტომ რომ ეს ქცევითი მოდელია. და ყველა
ყველაფერთან ერთად ნებისმიერ ასაკში, განსაკუთრებით ბავშვების ასაკში, თუმცა მოძილების ცხოვრებაში ეს პრობლემა, ადამიანის უნარი, საკუთარი დრო კარგად ქონდეს სტრუქტურირებული, აი ეს სწორედ გაჯეტებთან ურთიერთობამ განსაკუთრებულად პრობლემური გახადა, იმიტომ რომ უამრავი ესე ვთქვათ, ის ინფორმაციული ნაკადი, რომელიც არაფერში არ ჭირდება ადამიანს და მხოლოდ რაღაცა წარმავალია, ხო? აი ამ ინფორმაციული ნაკადის გავლენის ქვეშ მოექცა ადამიანი, სრულიად კაცობრიობა. კი ბატონო, ასე ვთქვათ, და ეს გახდა დროის გაყვანის შესაძლებლობა. სინამდვილეში ეს არ არის დასვენება. დასვენება სხვა რამეა. დასვენება შეიძლება ან ურთიერთობაში და კომუნიკაციაში, ვინმესთან, ან რამესთან, ან საკუთარ თავთან. დრო აღარ დარჩა. Arts dits, arts patara sakutar tavtan kontaktistvis da rodesats sakutar tavtan kontakti tsqdeba adamiani xdeba naklebat gamtsnobierebeli sakutari motkhovnilebebis da survilebis romelta dakmaqopileba sulats arari autsilebeli tan erdbashat da tan akhla tavaria itsodes raunda da is rats gadjetma gaaketa ხომ გარდა იმ საქმიანი თემისა, რომელიც ახლა უკვე ბავშვსაც ჭირდება და მოდულსაც ჭირდება, იმიტომ რომ ონლაინ მუშაობ მეც. ძალიან საინტერესო თქვენი გამოცდილება ზღვართან დაკავშირებით. ხო. ონლაინ მუშაობ, როგორც ლექციების ჩემთვისაც გამოწვევა იყო პანდემიის პირობები, იმხრივ რომ მიუხედავად იმისა, რომ ონლაინ პრაქტიკა როგორც თერაპევტს მქონდა, მაგრამ ეს არ იყო ისეთი თანაფარდობა და ეს იყო მხოლოდ გარდაუვალი და აუცილებელი შემთხვევა, მაგალითად როდესაც საზღვარგარეთ გარეთ ხდება ხო კონსულტირება, მაგრამ ეხლა თუ კი მომდევნო გვერდითა უბრიდან ონლაინ მოგიწევა არ გეგონა? ხო, არ მეგონა. ლექციებსაც ონლაინ ვატარებ? ლექციებს ონლაინ ვატარებ. კი, ონლაინ ვატარებ. მთელი ეს პერიოდი ონლაინ ვატარებ ლექციებს და მართალი გითხრათ, ესეც ჩემთვის როგორც ლექტორისთვის დიდი გამოწვევა იყო და ძალიან შფოთობით მაღალი მქონდა, იმიტომ რომ მე მახსოვს როგორ რეაგირებდი, ესე ვთქვათ, ხმის და ვიდეოს გამორთვაზე, იმ წამსვე თვით შეფასებას არ წამდა ჩემსას, რომ მეთქი როგორმა ისეთ საინტერესო არ ვარ, რომ ახლა ადამიანი კამერით არ არის, არ არის ჩართული, ესე ვთქვათ. ხო, ეს იყო გამოწვევა ჩვენთვის, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მე ამ გამოწვევას თავი გავართვი. მაგრამ კი, თავი გავართვი ნამდვილად. მე ესე მგონია. ესე მგონია კი არა ჯერა. ფაქტები მაყობინებს ამას, იმიტომ რომ ამას სტუდენტთა აკადემიური მოსწრება და მე შედეგები ადევს. თუმცა, რაც თუ კი ჩვენ მოზარდებზე ვსაუბრობთ და ბავშვებზე ვსაუბრობთ, ამ პანდემიამ მათ გაცილებით დიდი გამოწვევა, ესე ვთქვათ, მისცა, რომლის თავის გართმევა ყველამ სხვადასხვანაირად შეძლო. და იცით როგორ სხვადასხვანაირად? პიროვნულ ფსიქოტიპთან კავშირშიც აღმოჩნდა ეს ყველაფერი. ვინც ინტროვერტულები იყვნენ, ვისაც სოციალურად დიდი აქტივობა არ მოსწონდა, ან სიმორცხვის თემა იყო, სოციალური შფოთვების თემა იყო, მათთვის მეტად კომფორტული გახდა და არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ მე აღარ მინდა სკოლაში წასვლა, სახლიდან მირჩევნია ეს ყველაფერი დამგეგმო. ძალიან ბევრი ადამიანია. არიან სურვილი აქვს დარჩეს ონლაინ სწავლებას. კი, არიან მოზარდები, რომლებმაც სერიოზულად არც კი აღიქვეს, რომ ეს სწავლება, ეს ასაკსაც გააჩნია და ფსიქოტიპსაც გააჩნია, ხო? განსაკუთრებით ჰიპერაქტივობისკენ მიდრეკილი მოზარდისთვის, რომლისთვისაც კონცენტრება ძალიან რთულია ერთ ადგილად და თან სახლის გარემოშია ეს ყველაფერი, სადაც შინაური გადამრთველები ძალიან ბევრი. ხო, მაშინ როდესაც ჰიპერაქტივობისკენ მიდრეკილი მოზარდისთვის რეკომენდაცია მაგალითად კლასში არის ის, რომ უნდა იყოს მასწავლებელთან ახლოს, მაგი და შუა ნაწილში ფანჯრისგან და კარისგან ნაკლებად შორს, იმისთვის რომ გადართვადობის ხარისხი მაღალი არ იყოს, ეხლა სახლშია გადართვადობის უამრავი, ესე ვთქვათ, საშუალება, ხო, გაუჭირდათ ძალიან და გაუჭირდათ რა თქმა უნდა მშობლებს. მაგრამ აქ ამოსავალი წერტილი არის რა, რომ ეს არის დღევანდელი მოცემულობა და მაქსიმალურად რისი გაკეთება შეიძლება ის უნდა და აუცილებლად სარგებელზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება ამ ყველაფრის ფონზე. შეიძლება რომ რამე სარგებელი გამოვიტანოთ ონლაინ თუნდაც თითქმის არასრულ თითქმის თითზე ჩამოსათვლელი არის ალბათ ის შემთხვევები, როდესაც ტრავმული შემთხვევები ან ნეგატიური გამოცდილება, რომელსაც კარგი მხარე არ აქვს. რა თქმა უნდა, არსებობს უკარგ მხარეო ნეგატიური გამოცდილება და რა თქმა უნდა არ გვინდა ჩვენ ფიქრიც კი გვაშინებს ამაზე, მაგრამ არის თუნდაც ის, რომ გამოცდილება გამრავალფერო უნდა, თუნდაც ის, რომ ახალ სივრცეში, სადაც უნდა ამოქმედდეს
არის ახალი რესურსები, ხომ? ეს უკვე ნაცნობია, ეს უკვე შესაძლებელია და ბევრმა ასაკის მიუხედავად შესძლო ამ ესე ვთქვათ იზოლაციის, პანდემიის, ონლაინ მუშაობის პირობებში თავისი ინტერესები განევითარებინა. ხო, ზოგიერთი მიჯაჭვულობაში გადავარდა. ზოგიერთმა ისწავლა მიჯაჭვულობის დარეგულირება და ზოგიერთმა საერთოდ ახალი რესურსები იპოვა. ძალიან საინტერესოა თქვენ რა რესურსი იპოვეთ ამ პანდემიის პერიოდში და ძალიან საინტერესოა როგორ მიხვედით საკუთარ თავთან ჰარმონიაში, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიყვარულით საუბრობთ თქვენს პროფესიაზე, მიმართულებებზე, რომელიც კარგად გაქვთ ადვისებული. და დარწმუნებული ვარ, ეს დაფასებულია თქვენს გარემოცვაშიც და ნარატივშიც. ცხადია, ვაფასებთ ამიერიდან ხშირად დავაფასებთ. საინტერესოა, როდის იგრძენით სწორედ ის წარმატება, რომელიც თქვენამდე მოვიდა და ჰარმონიაში როგორ შეხვედით ჩვენ თქვენ თავთან? ეს იყო დიდი ხნის წინ, თუმცა დღევანდელი გადმოსახედიდან, როდესაც ფიქრობა, მაშინ არ ვაფასებდი ამ ყველაფერს, ანუ მნიშვნელობას ისეც არ ვაძლევდი, როგორც უნდა მიმეცა. თუნდაც იმის გამო, რომ მე მშფოთვარე ადამიანი ვარ თვითონ და ხშირად მაქვს ხოლმე ესეთი თვითკრიტიკულობის შემოტევები და ხანდახან ჭირდება, როგორც პატარა ბავშვი ჭირდება გარე დადასტურებები, რომ ნინო, აი შენ გამოგივიდა და შენ კარგი ხარ. ჩემი მშფოთვარობა ერთი მხრივ მაძლევს იმ სარგებლებს, რომ მუდმივად ვეძებ. მუდმივად ვეძებ. მუდმივად სასწავლო პროცესში ვარ. ეს ჩემს პროფესიას ჭირდება. განათლების უწყვეტობის პრინციპი ყველა პროფესიას ჭირდება. თუმცა ჩემ პროფესია განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ყველაზე ესე ვთქვათ ძლიერ და ამავდროულად ფაქის მოცემულობასთან ადამიანთან აქვს საქმე და ეს ჩემი მშფოთვარობა მაიძულებს იმას, რომ ვიყო მუდმივად სწავლების რეჟიმში, მუდმივად სატრენინგო რეჟიმში, ამავდროულად ცდილობ მე თვითონ ამაზე ძალიან ხშირად ხუმრობენ ხოლმე, მაგრამ ყველა კარგ სპეციალისტ თვითონ ყავს თავისი თერაპევტი და თავისი ფსიქოლოგი. ძალიან საინტერესო მიშება როგორც ეტაპია იმისთვის, რომ თერაპევტმა თავის თერაპიული პრაქტიკა დაიწყოს, რომ მინიმუმი თვითონ უნდა ჰქონდეს პირადი თერაპია გავლე. ეს არის თანამედროვე სტანდარტი და მე ამ სტანდარტებს რა კარგია რომ არსებობს ეს სტანდარტები, იმიტომ რომ ეს სტანდარტები არის ჩემთვის ერთგვარი საყრდენი. თქვენი საუკეთესო მრჩეველია თქვენი ფსიქოთერაპევტი? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ არ ვართ მრჩეველი. ჩემთვის მრჩეველი ხართ დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მრჩეველი. ისევე როგორც მე თვითონ, როგორც თერაპევტი, ასევე ჩემი თერაპევტიც არ არის მრჩეველი. ჩვენ ვართ ერთმანეთის მხარდამჭერი ადამიანები და ეს საინტერესო შეკითხვა, რატომ? ფსიქოლოგებთან მიმართებაში და ფსიქოთერაპევტებთან მიმართებაში უამრავი სტერეოტიპი არსებობს. უამრავი სტერეოტიპი არსებობს და ჩვენ გვიწევს თანამედროვე ფსიქოლოგებს ამ სტერეოტიპებთან გამკლავება, მოგერიება ხანდახან და ამას ჩვენთვის იმედგაცრუებაც მოაქვს ხოლმე. თუნდაც იმიტომ რომ ადამიანი უამრავი მოლოდინით მოდის თერაპევტის კაბინეტთან, გარდა იმისა რომ ყველაზე ბოლოს მოდის, მათ შორის კითხავთანაც შეიძლება იყოს და აი მე როდესაც რესურსები ამოიწურება, მე მოდის ხოლმე ყოველთვის, მაგრამ ესეც ხდება. ხომ მოდის უამრავი მოლოდინით დატვირთული, რომ თერაპევტის კაბინეტიდან თან პირველივე შეხვედრიდან აუცილებლად პრობლემა გადაჭრილი, ბედნიერი გამოვა, არის მოთხოვნა ხანდახან რომ მითხარი რა გავაკეთო. ჩვენ მე მითხარი რა გავაკეთოს არ ვემორჩილებით, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მორჩილებაში რა იგულისხმება, არის ამაში თერაპევტისთვის ცდუნება. თუნდაც იმიტომ რომ ყველა თერაპევტი არის თავისი ნარცისტული რა თქმა უნდა ტენდენციები, რომ შენ ხარ შენ სავარძელში, შენ სოფიში ხარ, შენთან მოდიან ისიც რომ რჩევა. ეს რამდენად გადამუშავებულია თერაპიული მუშაობის ხარისხი, ამაზე ყოველთვის არის დამოკიდებული და არის უამრავი ცდუნება. არა მხოლოდ ცდუნება, არამედ ადამიანის მდგომარეობაც, რომელიც გეუბნება, რომ გამოსავალი არ მაქვს. თერაპიული მუშაობის პროცესში, როდესაც ჩვენ ხვდებით, მათ შორის ჩემი თერაპევტი, რომ ადამიან შეუძლია წინააღმდეგობა გამიწიოს და თქვას, რომ ნინო, მე მესმის შენ რასაც ფიქრობ და რასაც ამბობ, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს მე არ მომერგება, ასეთ შემთხვევაში შეიძლება გადავიდეთ რჩევა რეკომენდაციაზე. სანამ მას არ აქვს უნარი, რომ შემეწინააღმდეგოს, როგორც ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს უთხრას, რომ არა, და წინააღმდეგობის გაწევის უნარი არა, ეს ასეთ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ფრთხილად ვართ, იმიტომ რომ ერთის რო ძალიან კარგია შთაგონებადი პაციენტი თუ კლიენტი, ჩვენ კლიენტს ვეძახი თერაპიულ კაბინეტში, იმიტომ რომ მე როდესაც ხედავ პრობლემის არს მიზეზს და გადაჭრის გზასაც და თუ კი ამას ძალიან კარგად ითვალისწინებს და მიჯერებს, ეს ერთის რო ძალიან კარგია, იმიტომ რომ თერაპიული პროცესი ერთის შეხედვით ძალიან კარგად მიდის, კონსულტირების პროცესიც, ხო? და პრობლემები ადვილად გვარდება, მაგრამ ეს მეორეს ხო ნიშნავს იმ
იმას, რომ ეს ადამიანი ისევე არის შთაგონებადი ცუდი მიმართულებისთვისაც და მეც ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და მე ხომ შეიძლება არასწორი ვიყო. ამიტომ ამ წერტილს ძალიან ვუფრთხილდებით. ყველაფერში ზღვარს ვიცავ. ის ფსიქოლოგიური ცენტრის იდილია, ფსიქოთერაპევტია. ასევე დამოკიდებულების მართვის სამედიცინო ცენტრის ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი. წლების განმავლობაში სხვადასხვა უნივერსიტეტში სალექციო კურსები პროფესიული მიმართულებით მიღავს. მისი მეუღლეც ფსიქოლოგი გახლავთ. ორი შვილის დედაა. ხშირად ამბობს, რომ ფსიქოლოგია მისი პირველი სიყვარულია. დაახლოებით 11-12 წლის ასაკში ოჯახში ატყობინა, როგორ ხედავდა საკუთარ პროფესიულ მომავალს. ჩვეული მიზანდასახულობით დღეს აკეთებს საქმეს, რომელიც უყვარს, საქმეს, რომელიც ინტელექტუალურ, ემოციურ და ფიზიკურ შრომას მოითხოვს. ამბობს, რომ ეს არის მისი ენერგიის, შემოქმედების, შთაგონების წყარო. განათლების უწყვეტობის პრინციპი მისთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ მუდმივად ჩართულია სასწავლო პროცესში. პროფესიული განვითარება შეუძლებელია პიროვნული განვითარების გარეშე, ამიტომ განსაკუთრებულად საკუთარი ცვლილებების მიმართ განიცდის ინტერესს და ხშირად სიამაყესაც, რომ მან ეს შეძლო. უყვარს წერა, ბევრს წერს. თერაპიული პროცესია მისთვის. ემზადება ფსიქოლოგიის რომანის გამოსაცემად. მისი განტვირთვის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი აბაშაში მდებარე საგვარეულო სახლია. მეგრული ოდა, რომელიც 1905 წელს ააშენებული. ამბობს, რომ ეს მისი საყვარელი ადგილია. ნინო ახალაია, ნარატივით. თქვენ თქვით, რომ ყოველთვის განვითარებაზე ხართ ორიენტირებული. დღეს რა არის თქვენი ინტერესის საგანი? ჩემი ინტერესის საგანი არის რამდენიმე მიმართულებით ფსიქოლოგიურ ჭრილში ვამბობ. მე სულ რამდენიმე თვეა, რაც დავამთავრე კავკასიის ოჯახური ფსიქოთერაპიისა და გეშტალტთერაპიის ინსტიტუტი. ეს ხუთწლიანი სასწავლო პროგრამა იყო, რიგით მესამე ინსტიტუტი. უკვე მესამე ინსტიტუტი დაამთავრე. კი, მეოთხეში ვარ. დაახლოებით ფსიქოლოგი. კი, მეოთხეში ვარ. მეოთხეში ვგულისხმობ იმას, რომ ასწავლე ხარისხთან, ხო, სადოქტორო პროგრამაში მონაწილეობ და იქაც სტუდენტი ვარ. მე რამდენიმე მიმართულებით მუშაობ. ერთ-ერთი მიმართულება არის ჩემი კერძო პრაქტიკა, ფსიქოლოგიური ცენტრი იდილია, რომლის ფსიქოლოგი ფსიქოთერაპევტი ვარ უკვე მე რამდენიმე წელიწადია. ასევე მუშაობ ერთ-ერთ ჩანაცვლებით პროგრამაში, დამოკიდებულების მართვის სამედიცინო ცენტრში, ფსიქოლოგი ფსიქოთერაპევტი ვარ. ასევე ის რაც მე ძალიან მიყვარს, ეს არის ჩემი სალექტორო გამოცდილება, ესე ვთქვი. შევატყვე, რომ ძალიან მიყვარს. რამდენიმე უნივერსიტეტში მიმყავს სალექციო კურსი უკვე რამდენიმე წელიწადია და ეს მათ შორის ონლაინაც და ესეც გახარეთ. სხვა არის, ხო, ამ ეტაპზე სხვა გზა არ არის. მე და ჩემი სტუდენტები ერთხელ შემთხვევით წავაწყდით სულ სხვა სივრცეში ერთმანეთს და ისე გაგვეხარდა ერთმანეთის ნახვა, რომ მეტი არ შეიძლება, ახტაცებულები ვიყავით. აი, დადებითი მხარე. და რა თქმა უნდა, ყოველთვის ღია ვარ ახალი გამოცდილების მიმართ. ეს პროექტი იქნება თუ ახალი სამსახური. მე ჰიპერაქტივი ადამიანი ვარ, იყო დრო როდესაც ქატყობ. კი. რამდენიმე ადგილას მიყვარს მუშაობა და როდესაც იცვლება ეს პროცესიც მიყვარს. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი პროცესების დაკვირვება და გაზიარება ნარატივით და ეს ცვლილებები, რომლითაც ვიამაყებთ მომავალშიც. რას გეკმოთ 2021 წელს? რა არის მთავარი მიზანი? 2021 წელს ეს არის ჩემი სადოქტორო პროგრამის, ასე ვთქვათ, დასრულება, ხო, ეს პროცესია. მე ვერ ვიტყვი ახლა ამ წუთას, რომ გარდა იმისა, რაც ახლა ოჯახურ სივრცეში, რაც გეგმები გვაქვს ოჯახს, ვერ ვიტყვი იმას, რომ ოჯახურს ბიზნეს არ ვაპირებ, ოჯახურს გაფართოებას დაწყებულისას გეგმავთ. ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, უწყვეტი განათლების პრინციპის კვალი. იმ ტრენინგებში მონაწილეობა, რომელსაც ველოდები რამდენი ხანია და პანდემიის გადასვლას ველოდები და რა თქმა უნდა ღია ვარ ყოველთვის ახალი შეთავაზებებისთვის, წინადადებებისთვის და პროექტებისთვის, რომელშიც უკვე ვარ ჩართული. რომლის შედეგსაც აუცილებლად მოგვიტანთ კვლავ ქალების ნარატივში. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, ძალიან გამახარა თქვენმა გაცნობამ და იმ მნიშვნელოვანი მინიშნებების ათვისებამ. არ დავარქმევ რჩევებს, რადგან ასე არ ქვია ფსიქოლოგიაში, მეც გამოვიჩენ პროფესიონალიზმს. დიდი მადლობა იმ მნიშვნელოვანი მინიშნებებისთვის, რომელიც დაგვიტოვებთ ქალების ნარატივში და ველოდებით კვლავ თქვენს. დიდი მადლობა თქვენს მოწვევისთვის და მადლობა ისეთი ტიპის შეკითხვებისთვის, რომელიც მართალი გითხრათ ინტერვიუს პროცესში არ და
დაუსვამთ ჯერ ჩემთვის იმ ხრივ რომ ძალიან დიდი აქცენტი იყო მე და ჩემს პროფესიაზე. მე დაახლოებით 93 წელს ან 95 წელს მე ზუგდიდელი ვარ და მაშინ 90-იან წლებში ჩემი პატარაობის ასაკში როდესაც ვთქვი რომ მე მინდა ფსიქოლოგი გავხდე, ეს ყველასთვის იყო ოჯახის წევრებისთვის შოკი ერთგვარი, იმიტომ რომ არ იყო ხედვა რა არის ფსიქოლოგია საერთოდ. ეხლა მეუბნებიან ჩემი იქაური მეგობრები რომ მაშინ შეიძლება გულში დაგცინოდით კიდევაც, იმიტომ რომ შეიძლებოდა თუ არა ეს და რა იყო ფსიქოლოგია ჩვენ არ ვიცოდით. და ახლაო? მე ხო, ეხლა ყველანი ერთად მე ჩემი თავიცაც ვარ მაყოფ იმას რომ წლების წინ რაც დავიწყე იმ პროცესში ეხლაც ვარ და მართალი გითხრათ ეს ძალიან ესეთი მგრძნობიარე მომენტი იყო თქვენი შეკითხების მიმართვა ზუსტად იმ პროფესიაზე რომელშიც ვარ და რომელიც ძალიან მიყვარს. ჩვენთვის ძალიან მგრძნობიარე მომენტი იყო ის რომ ახსენეთ რომ ამაყობთ საკუთარი პროფესიული არჩევანით და თავით, ეს არის სწორედ მესიჯი ქალების ნარატივისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი გამოცდილება და გაზიარება სწორედ იმ სიამაყის და იმ დადებითი მიმართულებების რომელიც ყოველთვის გვადგება წარმატებულ გზაზე. მადლობა თქვენ ამ გამოცდილებისთვის. ნინო ახალაია ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც არაერთ გზის დაველოდებით კვლავ ქალების ნარატივის არეალში, რომელიც აუცილებლად მოგვიტანს მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტების შედეგს. მე კი უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განხევით დროებით.